Kutaisis, Maya Chiburdanzi, Salcha Dracoscola, Ria, Sakwalificatio Turner, Sumas, Mizamashiram, Denime, Rayon, Denswadas, Sakobrevi, Category, Samasam, Demucha Drake, Chairto, Shejibrebebebu, Otsidan, Otsdarva, Ivnisis, Chatrit, Mimdinarota, Kamul Densaprizu, Adgileb, Zagasuri, Munat, Ileberom, Tachesa, Bamsi, Diploma, Vida, Medle, Picatait. Საინტერესო წარიმართაც ხლადღიანი ტურნირი, ყველამ სათანადო შედეგი აიღო ისე როგორაც ივარჯიშა და იმედია მომავალი შეჯიბრები უფრო წარმატებით დასრულდება. შეჯიბრების ორგანიზატორები გახლა დიმიტრი ჭადრაკის ფედერაცია და ქუთაისის ადგილობრივი ტრანსპორტის მმართველობა, შეიძლება აღნიშნოს, რომ ქუთაისელები მათი მწვრთნელები კარგი მომზადებულები გამოვიდა შეჯიბრებაზე, მე უბრალოდ გამარჯვებულებ წარმატებას და უსულო შემდეგ წარმატებას. ეს იყო იმერეთის ღია საკვალიფიკაციო ტურნირი, აბსოლუტურ ჯგუფში, რომელშიც მე პირველი ადგილი დავიკავე და ძალიან მიხარია რომ ცოტა გამოტოვება მქონდა ჭადრაკში, მაგრამ მაინც თავი გავედა, გავიმარჯვე და პირველი ადგილი დავიკავე და ძალიან მიხარია.